უკრაინის სახელმწიფო საგანგებო სამსახურის ცნობით, კიევზე მასშტაბური სარაკეტო თავდასხმა მოხდა. თავდასხმის შედეგად დაიღუპა 9, ხოლო დაიჭრა 60-ზე მეტი ადამიანი. 42 ჰოსპიტალიზირებული ადამიანიდან 6 ბავშვია. 3 წლიანი ომის განმავლობაში ეს დედაქალაქზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი თავდასხმა იყო. უკრაინის დედაქალაქში აფეთქების ხმა 24 აპრილს გამთენიისას გაისმა. ჩართული იყო საჰაერო განგაშის სიგნალი. სახელმწიფო საგანგებო სამსახურის ცნობით, სარაკეტო იერიშის შედეგად დაზიანდა საცხოვრებელი კორპუსები და ხანძარი ქალაქის 5 რაიონში გაჩნდა. მოქალაქეები მომხდარს იხსენებენ. Почалась повітряна тривога. საჰაერო განგაშის სიგნალი ჩაირთო და აფეთქების ხმა გავიგე. ჩვენი ხელმძღვანელი მოვიდა, ჰოსტელში ვცხოვრობთ და გითხრა რომ ნივთები ჩაგველაგებინა და გავქცეულიყავით. ჩალაგების დროს ისევ აფეთქების ხმა გავიგე. შუქი ჩაქრა. თაბაშირის ცვენა დაიწყო. კარის გაღება ვცადე. მორიგი აფეთქება მოხდა და მინის ნამსხვრევებმა თავი დამიზიანა. სწრაფად გავიქეცით. ყველა შეშინებული ვიყავით. Ми спали. გვეძინა პირველი აფეთქების ხმა გავიგეთ. ძალიან ძლიერი იყო. გამოვხიზლდით და შუქი თამაშობდა. აფეთქება ძალიან ძლიერი იყო. ჩვენს ბინაში ფანჯრები ჩაიმსხვრა. სამზარეულოს ტექნიკა დაზიანდა, მაგრამ საბედნიეროდ ჩვენ ცოცხლები ვართ. დერეფანში გავიქეცით და შემდეგ თავშესაფარში შევედით, რადგან ბინაში უსაფრთხოდ აღარ ვიყავით. უკრაინის სახელმწიფო საგანგებო სამსახური აცხადებს, რომ მეხანძრე მაშველები ნანგრევებში მოყოლილ ადამიანებს ეძებენ. მათი თქმით, ძებნა დედაქალაქში 13 სხვადასხვა ადგილზე მიმდინარეობს და ადგილზე ალპინისტების სპეციალური ჯგუფი მუშაობს. მუშაობა გაგრძელდება მანამ, სანამ არ დარწმუნდებიან, რომ ყველა გადაარჩინეს. კიევის საქალაქო სამხედრო ადმინისტრაცია აცხადებს, რომ რუსეთმა დედაქალაქზე იერიში ბალისტიკური რაკეტებით მიიტანა.